იმიტომ რომ თქვენ უფრო შორს ახლით უფრო რადიკალური განცხადება გააკეთეთ დღეს და ფაქტიურად მათ ეუნები თვალსაზე არ წამოხვალთ სახვალთ იკეთეთ ამიტომ ჩვენ ამგვრით მივდივართ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ თქვენ კონკრეტული სამოქმედო გზა დაუსახეთ ფაქტიურად კი 15-ვე პარტიასაც და თქვენს მრევლსაც რომ სამოქალაქო კომიტეტები შეიქმნას. ეს აფრანგეთის რევოლუციის კოპირება. ბატონ დავით, ხელი შემოჭვასთან დაკავშირებით, მე სრულიად საწინააღმდეგო გვაზრივა. მე მგონი ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებს ჩვენ ხელფებს უხსნით ამით. ხო? არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ უფრო შორს წავედით თუ არა. იდეა სამპუნქტიან დეკლარაციაში იგივეა პრაქტიკულად. და რეალიზაციაში ჩვენ არ ვიჩვენოთ რეალიზაციის ავტორები მხოლოდ ჩვენ ვიქნებით. მაგრამ რეალიზაციის ერთ-ერთ კონკრეტული გზაა. ეგება მათ უნდათ ევოლუციურად აი დალოდებოდნენ იმ დანაშრომს, ვინც დეკლარაციას. არ დამოვა, ეგ ხო გავიარეთ. ისე გავიარეთ. ეგ ჩვენ გავიარეთ, ჩაშენ ხელი ჩაშენ. ჩვენ ვაჩქარებთ არა მარტო მათ, არამედ პროცესებსაც, აკად მიზანი ეს გვაქვს. იმიტომ რომ ყოველი დღე ამ ხელისუფლების ხელისუფლებაში ყოფნისა, ხო? იცოდეთ რომ ეს არის მოახლოება საქართველოს დაგუპვისა. ცდელობა ყოველ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ გვეჩქარება ბუნებრივია, ჩვენ ძალიან სწრაფად ვიმოქმედებთ. თქვენ ნახავთ რომ უკვე ამ კვირაში ჩვენს მიერ იქნება გადადგმული სრულიად კონკრეტული ნაბიჯი. მე ამ წუთში გახმაურებისგან თავშევიკავით, იმიტომ რომ ამას გამოვაცხადებ და იქნება რა ნაბიჯი იქნება ესა. მე ვფიქრობ ხუჩაბათისთვის ან პარასკევისთვის ეს ყველაფერი იქნება და ჩვენ არ ვაპირებთ კვირის გამოტოვებას ამ კონკრეტული ნაბიჯების გარეშე. მაშინ გითხარით, სამოქალაქო კომიტეტი რა ორგანო არის? ძალიან ისე ზაფხის შეფასებები გაქვს. ბატონიზო, ნუ გეუბნებით ეს არის კანონმდებლობის ციტები და ხო, ჩვენ არ გვინდა რომ მოახსნინოთ რევოლუცია, ამიტომ ჩვენ წავალთ ძალიან სწრაფი ევოლუციის ხო, სწრაფი ევოლუციის, ესე იგი ზღვარი არის ევოლუცია, რა. ესე იგი რევოლუციასთან ახლობლი ციჩკარი, თუმცა ეს არ იქნება რევოლუცია, როგორც მე ვფიქრობ. ისე თუ მიხეილ სააკაშვილი გადადგება დღეს ან ხვალ, მე უარსად ვიტყვი. კი ბატონო, მე მაინც გავუყვება. ეს სამეოდე კვირის წინ ჩვენთან იყავით. ეს აი ზოგადად ჩამოვაყალიბეთ დღესდღეს ოფიციალურად გაჭრედა. კომიტეტები საქართველოს ყველა საარჩევნოებას დასახლებულ პუნქტში საჯარო დაწესებულებებს და საწარმოებში ჩამოაყალიბებენ ჯგუფებს, რომლებიც უზრუნველყოფენ მოსახლეობის ინფორმირებას ქვეყანაში და ადგილზე მიმდინარე მოვლენების შესახებ, ესე იგი პირველი დავალება ინფორმირება, ასევე სრული საზოგადოებრივი კონტროლის დაწესებას, ადგილობრივი ორგანოების საქმიანობას და საჭირო შემთხვევაში წინააღმდეგობის გაწევა შესაძლო უკანონო და უსამართო გადაწყვეტილებებისადმი. აი ეს უკვე ძალაუფლების ხელშეაღების ის არის კანონი. მე აბა რა ვთქვი სამი კვირის წინ, მე გითხარით რომ ჩვენ ჩამოვაცილეთ სააკაშვილის ხელისუფლებას ძალაუფლებისგან. კონკრეტული საზოგადოება ხელში აიღებს ძალაუფლებას, გაუწევს წინააღმდეგობას ყველა უკანონო გადაწყვეტილებას, იმასაც კი გავაკეთებთ რომ რეპრესირებულ ადამიანებს, ვინც ამაში ან და რეპრესიების კანდიდატებს, ვინც ამაში მიიღებს მონაწილეობას, ჩვენ კოლექტიურად დავიცავ. წარმოიდგინეთ გამგეობის წინ რაიონში მაგალითად 3-4000 კაცი. რას იცამს და რა ხასიათზე დადგება იმ დღეს გამგებელი, უარგისზე ვლაპარაკობ, მე ყველაზე არ მინდა თქვა, უარგისი პოლიციის უფროსი და ასე შემდეგ. კომიტეტების ქსელი იქნება საქართველოსში ადგილობრივი და კიდევ დაწესებულებებში. ეს არ არის პარტიული სტრუქტურა, მაინდამაინც აქ ვერ მოგვედავებიან, ხო? ჩვენ გვეყოლება წარმომადგენლები ყველა დაწესებულებაში, არ იქნება პარტიული სტრუქტურა, იმიტომ რომ კანონით ეს აკრძალულია და ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, მაგრამ ჩვენ განვახორციელებთ სრულ საზოგადოებრივ კონტროლს, როგორც ცენტრალური უწყებებისა, იმისთვის რომ მათ არ მოახდინონ დარჩენილ პერიოდში საქართველოსთვის საზიანო გადაწყვეტილებების მიღება, არ წავიდნენ იმაზე და უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება წავიდნენ მართვადი ქაოსის მოწყობაზე, ეკონომიკურ საბოტაჟზეც კი, ჩვენ ამას აღვკვეთთ. კარგი, კიდევ ერთ შეგეძლოთ. აი ჩვენ ახლა კინიგზაზე ვაპარაკობ. ხო, საჩერო. ჩვენ კინიგზაში აუცილებლად გვეყოლება ასეთი ჯგუფი და მე რომ ნახავ ჩვენ კინიგზას საშიში. დიახ, მე რომ ნახავ ჩვენ როგორ დაპიდიან, როგორ დაინაცილებენ ერთმანეთს და ასე შემდეგ. რატომდა ეს არის საჯარო ინფორმაციები და ჩვენ ამ ინფორმაციას მოვიპოვთ. ერთ დოკუმენტზე რო დამჭირდეს, აი ერთ ფურცლის ასაღებად 1000 და 2000 კაცით მივალითა. აი ამ კომიტეტების მეშვეობით. ეს კომიტეტები, ეს ჯგუფები მოიტანენ ინფორმაციას
და ჩვენ ამ ინფორმაციაზე მართან ერთად გავაკეთეთ რეაგირება. ეს არა, ეს იქნება ყველა სოფელში, ეს რევოლუცია არ არის. ეს არის საქართველოსი წესრიგის დამყარების პროცესი. საოცრებას სამად. ბაბატონო, აი ეს გამიმართა. ბაბატონო, ბოლომდე ზოგადი საუბრები, არ მინდა კონკრეტიკა შევხედე. ახლა ხუმბარები კიდევ. აი ყურებს რა კრიტერიათ აქამ შეიქმნება ჯგუფები, რომლებიც აქციების მიმდინარეობისას უზრუნველყოფენ წესრიგის დაცვას განსაკუთრებულ ვითარებაში. Zarmomreobis, provokacijebis, mosakhleobis, zaterorobisa da sva antihumanuri kmedebebis dacvas nebismieri mkhridan. Nebismieri. Zarmomreobis shuri paraleluri organo ikneba es. Ara chemukargebo. Chven aklaprakobt aktsiebze. Ai aktsia. Aktsiebis dros uamravi provokatori. Uzmeqopet esregis dats. Bazon David, esregis dats, ora galitsoba. Dros movida chemtson unda vtkva ar shemezi. Ibatona. Zalian khnieri adamiani, romelmats ესე იგი, თავიდან ვერ მივხვდი რას მელაპარაკებდა, ლამის რატო არაკეთებს სააკაშვილის ლიკვიდაციას უმით. წარმოვაყენე ასე, ხელით ვაჩვენე კარისკენ და აქ აღარ დაგინახონ ერთ. მე მგონი სულ წყვაზე ვერ არის. იმიტომ რომ ნუ ძალიან ხნიერი კაცი იყო, მაგრამ ეთყობა ადრე უშიშოებაში ნამსახურები და ასე შემდეგ. მე გეკითხებით, ეს პროვოკაცია არის თუ არა? თუ სულ წყვაზეა, მაშინ ხომ არის პროვოკაცია? რამდენი ასეთი პროვოკაცია შეიძლება მოხდეს საქართველოში? რამდენი პროვოკაცია შეიძლება მოხდეს მასობრივი აქციების დროს? თქვა იარაღის გასროლა მოულოდნელად ვიღაცის მიერ, თვალი ადამიანები ჩვენ ბევრი ვნახეთ მიტინგების დროს და ასე შემდეგ. წესრიგის დაცვას უზრუნველყოფ და პროვოკაციების აღკვეთას ორივე მხრიდან, ორივე თქვენი პროვოკაცია გუნდი არის ეს რიგი წამოყალიბდეთ მე-19 საუკუნე გაიხსენეთ ნიკო ნიკოლაძე გაიხსენეთ მისი აქტივობა პეტერბურგში რა ხდებოდა ჩვეულებრივი რიგითი სტუდენტისათვის მისაღები იყო რომ ესე ვთქვათ ცით პრობლემა განადგურებული იყო, ანუ მეფე მოეყრა. ეჩი პრებოდი ერთხელ სხვადასხვა კურსები, ვისაც ჩემი აგვირაც აიკითხა ნიკო ნიკოლაძე მოგვერთეთ, შეულებრივი მოხდა იყო რა ფაქტების სახელზე და ისინი ბოლბები. ხო და არა, ისიც თქვა მინდა, ისიც ახლა თუ კი ვიღაც სულელს ეს განზრახულობა აქვს ჰენ მას ვერა უგზავს ამის გაკეთება. არა, რას ნიშნავს ახლა აქცია დაცული უნდა იყოს ყველანაირად, გესმით? ის კაცი გეორგიოდა ვიშავდა მოკლაო. არა, არა, მე იმაზე არ ვამბობ. მე ვამბობ რომ მაგალითი როგორც პროვოკაციის მაგა მოდის ვიღაცა და ვიძახის რომ თქვენ უნდა იფიქროთ ასეთ რამე თვითონ არაფრის გამკეთებელი არ არის, ბუნებრივია, მაგრამ იდეები მოიტანა, იცით? გავაგზავნეთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აშკარა პროვოკაცია არის. გაიხსენეთ ჭაბუანი რეჯიმს რა უწერია 1000-ფასკია რომ ანარქის ეუნება რომ ის ეს აქციებს არ უკავშირდება. მე მაგალითად მოვიყალე პროვოკაციის ოფიში უბრალოდ. უბრალოდ ოფიცი დონეზე გავიდა რომ ისო ნიკოლოზის ტახტის ერთი ფეხი მაინც ჩამოვიტანეო რეულება და სათავაშია. კრიტიკული სიტუაცია. აი ეს საფრთხის შემცველია თქვენ რასაც მოხდო წესრიგის დაცვის განსაკუთრებულ ვითარებაში რაღაცა ჯგუფები შეიქმნას. ეს არის აი რაც იყო ეს მუშათა და ჯარისკაცთა დეპუტატთა საბჭოები გასი რაღაცა იყო საფრანგეთში სხვათა შორის აი 68 წლის ამოხებების დროს სტუდენტური გამოსვლების დროსაც იყო რაღაც ამდაგვარი ორგანოები. მე არის ახლა აი გუშინ ძალიან დავიწყუნე ის ვიღაც გვარამია როა ახლა რა უნდა ამ ადამიანს განათლებასთან ჩემამდე არის გესტაპო დირექტორად უნდა დაენიშნა. ეს ადამიანი ამბობდა რომ რუსული გეგმა იყო და სახელმწიფო გადატრიალებაც რაღაც შეთქმულება მზადდებოდა 7 ნოემბერსაო ადრის პატარკაცი შვილისგან აბსოლუტურად არადეკვატურია ვერ აღიქვამს ეს ადამიანი რეალურად მაგრამ მაგრამ ეს კაცი არ ფიქრობს ესე ასევე ფიქრობს ის ბოკერიას ასევე ფიქრობს ეს სააკაშვილის იგივრეთ ხო მე გამიკვირდა ეს ადამიანები ამას არ დაუშვებენ რომ თქვენ წესრიგი დაიცვათ აქციებზე პირდაპირ ეს მოტივაცია არის მე ყველა არა ბატონო დავით მოდით გამათებას გავაკეთე აბა ვალდებულიც კი ვარო უარყო ხელს თქვენი მოსაზრებები თუ არა პროვოკაცია ამ წუთში რომ ის ის არ გიწყობს უმრობით გეუბნები რა თქო და ლაპარაკი არის მასობრივი აქციების ხო მასობრივი აქციების ორგანიზატორები პასუხისმგებლები არიან იქ წესრიგს როცა უამრავი ხალხი რა თქმა უნდა ხელისუფლებას პასუხისმგებლები ხა ხელისუფლება მაგრამ ერთ-ერთი მეთოდი ამ აქციების სახელის გატეხვის დაშლის თუგნებავ და ასე შემდეგ ეს არის უწესრიგობების მოწყობა. თქვენ გახსოვთ არა 60 ლიტრა ღვინო რომ მოიტანეს და ხალხი რომ დაიწყოს. დაცო. კი. და სიტუაცია. ეს ხო პროვოკაცია იყო. მე აღმოჩნდა რომ პოლიციის პოლკოვნიკი იყო ეს ადამიანი, არა? ახალგაზრდები იყო, ამე ცოტა ხალხი დარჩა და
თავიდან ავიცილებ სერიოზული გამწვავება. მაგას სოფრენსი ხავით. აი ამაზია ლაპარაკი. ამაზია ლაპარაკი. აა ესეთი ფორმა. რა თქმა უნდა, ახლა აქ არავინ არაკეთებს იმას, რომ ახლა ჩვენ შეიარაღებული ბანდები შევქმნათ, ბანდები შევქმნათ, მე პირდაპირ გეუბნებით რა. უკანონო, არასახელმწიფოს დაქვემდებარებული შეიარაღებული ჯგუფი ბანდა გახლავთ. Da, ce un bandaj da banditeb scăzut și ușor. Rogorul a categorizat. Rogor a petat. Ai, tu când dau șoare. Piketi are mi de xatxo. Este ca asta o lebit cu unii xalchi idrebada ușchoip să. Ha, era bato e gara. Ica am ce ele bătse viubos ușchoip să și mușo trascuia cu vinit snops xvelas. Magram. Ce un cu o lebit cu pe bilomel. Rame provocatsiis. Și am tuași momentalurat mati funcție.